ნამდვილად უსმენდი ტელევიზორს და უყურებდი ჩემ ჩაძინებულ შვილებს და მაქს გამახსენდა სადღეგრძელო. როცა ჩვენ სულფრაზე სულ ამბობთ, რომ მოდი ჩვენ შვილებს მაინც ეცხოვროთ მშვიდობიან რეალობაში და როგორც აღმოჩნდა, ჩვენ შვილებსაც არ მოუწიათ ესეთ რეალობაში ცხოვრება. მე ვისურვებდი, რომ ნათელს, აი როგორც უკრაინის დროშა არის, რომ ზემოთ ცხარი კაცის კროვნებული და ქვემოთ ეს ხორბლისფერი ყანა ღვივის, ა კაცის კროვნებული იყოს ისე ჩვენი სამყაროს თავზე და ჩვენ ბედნიერად და მშვიდად გვეცხოვროს რეალობაში. ნახვამდის. ნახვამდის. ყველამდე გეშვიდობთ. მშვიდობიან დღეს გისურვებთ ჩვენ სტუდიაში.